კარგი ქოლესტერინი შეიძლება არც ისე სასარგებლო აღმოჩნდეს ხანდაზმული ქალებისთვის. Ინფორმაციას ამერიკის გულის ასოციაცია პიცბურგის უნივერსიტეტის სამედიცინო სკოლის კვლევის საფუძველზე აქვეყნებს. Კონკრეტულად მკვლევარებმა პოსტმენოპაუზის ასაკის ქალებში მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინების, იგივე კარგი ქოლესტერინის მოქმედება შეისწავლეს. Მკვლევარებმა ამ ასაკობრივ კატეგორიაში გაზომეს ლიპოპროტეინის ნაწილაკების მოცულობა და რაოდენობა, ამასთან იმ ქოლესტერინის საერთო რაოდენობა, რომელიც გადააქვთ ამ ნაწილაკებს. Აღმოჩნდა, რომ მათი მომატებული რაოდენობა პირიქით შეიძლება იყოს გულ-სისხლძარღვთა დაავადების რისკფაქტორი. Მკვლევარების აზრით, ხანდაზმულ ასაკში სხეულის მასის მატება, ჰორმონალური ცვლილებები, ესტროგენის დონის დაქვეითება და სხვა მეტაბოლური პრობლემები შეიძლება გახდეს ქრონიკული ანთებითი პროცესების მაპროვოცირებელი, რაც აისახება კარგი ქოლესტერინის ხარისხზე. Კვლევაში სულ 45-დან 85 წლამდე ასაკის 2000-მდე ქალი მონაწილეობდა.